Tamar Mephis Bagrat Meotris Gheorghi Mesa Miset Stobili, Sazogado Mogot Ebis Helnat Arabigam Finest Fidi și Helnat Erta Eronu Centri Datsuri, istoriul documente Ebis Expoziția Uzene Sasamarto și Gaixna, Helnat Arab Shoris Mephis, Catolicos Patriarch Ebis Nicerle, Bistea Sazogado Mogot Ebis, Juridiul Deshwadat Urtis Kone Helnat Arabiet Armad Genili, Legibeci da Albumi Romusit Kvela, Es Documentiet Armad Genili, Prezgamut Ebis Prezentația Gaimert. Ძველესი დროიდან ხელნაწერას კონდა თავისი მნიშვნელობა, ზუსტად ის მნიშვნელობა, რაც მას დღეს აქვს, და ჩვენმა ხელნაწერებმა, განსაკუთრებით ისტორიულმა დოკუმენტებმა, ძალიან ბევრი ხელისუფალის, საერო და საეკლესიო ხელისუფალის ხელმოწერა შემოგვინახა. Ამ ხელმოწერებმა შემოგვინახა ამა თუ იმ ცნობილი პიროვნების ავტოგრაფი, ერთადერთი ნიმუშია ხშირად ესეთი ხელმოწერა. Ნუ დარწმუნებული ვარ, ძალიან ცოტამ თუ იცოდა საერთოდ, რომ რომელი მეფეების საკუთარი ხელით დაწერილი თქვა ხელმოწერა იყო შემორჩენილი, თუ იყო თუ არა საერთოდ. Და მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანია, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი სამართლებრივი ისტორიის, სამართლის ისტორიისათვის. Და გარდა ამისა, ეს ამას თვალწინ გამოაქვს მეფეთა პიროვნებებით, მათი ფსიქოლოგიაც გარკვეულწილად ხელმოწერაში იკვეთება.